ტრამპის ნაჩუქარი ეს ქუდი ბოლოა, რაც თამარ ტალიაშვილმა ვაშინგტონიდან გვიჩვენა. ოცნების ელჩმა ამ ფოტოზე ის ნივთები დაიტანა, რომლებიც თეთრმა სახმა სავარაუდოდ ყველა ქვეყნის საელჩოს გაუგზავნა. არადამოსაყოლი სულ სხვა ამბავია, როგორ დაიბარეს სახელმწიფო დეპარტამენტში და ოცნების დეზინფორმაციის გამო პროტესტი გამოუცხადეს. ჩვენი ელჩი აცხადებს, რომ დიპლომატიური ზომა დაბარება არ ყოფილა გამოყენებული, მას თხოვეს შეხვედრა სახელმწიფო დეპარტამენტში. ტალიაშვილის დუმელს ყობახიძე ავსებს, თუმცა სავარაუდოდ ისევ დეზინფორმაციით. ანუ ოცნების პრემიერი ისევ ამტკიცებს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტს ტალიაშვილი არ დაუბარებია. პირველი გზავნილიც ასეთი იყო. 4 ოქტომბერს, როცა ელჩის დაბარებაზე რადიო თავისუფლებამ დაწერა, ყობახიძემ მედია სიცრუეში დაადანაშაულა. ახლა კი სახელმწიფო დეპარტამენტმა იგივე ნეტგაზეთსაც დაუდასტურა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს ელჩ თამარ ტალიაშვილთან შეხვედრა მოითხოვა, რათა დაეფიქსირებინა ჩვენი წინააღმდეგობა საქართველოს მთავრობის ოფიციალური პირების იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რომლებიც მედიის მიერ გავრცელებულ ცრუ ცნობებს აძლიერებდა. ეს ინფორმაცია არასწორად წარმოაჩენდა ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის მიერ ყოფილი თანამშრომლებისთვის განხორციელებულ რუტინულ ფინანსურ გადარიცხვებს. განმარტების ძიების ნაცვლად საქართველოს მთავრობის მაღალჩინოსნებმა ამჯობინეს მედიით გავრცელებული ამ ცდარი ინფორმაციის ტირაჟირება, რითაც შეერთებული შტატების საელჩოს ყოფილი და მოქმედი თანამშრომლებისთვის შევიწროებისა და დაშინების ატმოსფერო შეიქმნა. რას მოყვა სახელმწიფო დეპარტამენტის ასეთი გაღიზიანება? დეზინფორმაცია ოცნებისგან ვაშინგტონის წინააღმდეგ მოულოდნელი თითქოს არ უნდა იყოს, თუმცა უპრეცედენტო ზომის მიღებამდე სახელმწიფო დეპარტამენტი მამუკა მდინარაძე მიიყვანა. სკანდალურ განცხადებაში ოცნების სუსის უფროსმა ტაილანდიდან ჩარიცხულ ფულზე მიუთითა და თქვა, რომ ეს თანხა რადიკალიზმის დაფინანსებას მოხმარდა. ეს კი რადიკალიზმში პირდაპირ ამერიკის მთავრობის დადანაშაულებაა, რადგან ტაილანდში შტატების ფინანსური მომსახურების ცენტრი მდებარეობს. ეს ამერიკის სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელიც საზღვარგარეთ მისი ორგანიზაციების ფინანსურ მხარდაჭერას უზრუნველყოფს. ამ ფაქტს მალავდნენ ძალიან მარტივი მიზეზის გამო, მათ სურთ ეს ილუზია შექმნა, რომ თითქოს და აქვთ რაღაც პერსპექტივა, რომ ტრამპის ადმინისტრაციასთან ურთიერთობა დაალაგონ, სინამდვილეში რა თქმა უნდა რუსეთის ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტთან, ივანიშვილის ოცნებასთან, ამერიკის შეერთებული შტატები არანაირი ურთიერთობის გადატვირთვას არ აპირებს და სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენას, იმიტომ რომ უბრალოდ ღირებულებითი განსხვავების გარდა არსებობს პრაგმატული ფაქტორი, როდესაც ივანიშვილი და მისი ბანდა აბსოლუტურად იმეორებენ ყველა იმ ნარატივს, რომელიც არის ანტიამერიკული, ისევე როგორც ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო, როდესაც თითქოს და ამერიკის შეერთებული შტატები ხარჯავს თანხებს გარკვეულ დესტრუქციულ ქმედებებში. მათ არ უპასუხებს მხოლოდ პარტია ქართულ ოცნებას, მათ უპასუხებს მათ შორის საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, ვინაიდან ის პროპაგანდისტული ნარატივი, რაზეც პასუხისგაცემა მოუწია, წამოსული იყო პირადად სახელმწიფო დეპარტამენტის სამსახურის ეგრეთ წოდებული ხელმძღვანელის მამუკა მდინარაძისგან, ამიტომ რომ ვიცოდეთ სინამდვილეში რა ვითარებაში ვართ, ჩვენ ვართ ვითარებაში, როდესაც სახელმწიფო, რომელიც უნდა იყოს მთავარი პარტნიორი ჩვენი უსაფრთხოების სამსახურების, არის იმ მდგომარეობაში, რომ უწევს სინამდვილეში მათი დისკრედიტირებელი ნარატივების განეიტრალება. ირაკლი ყობახიძემ კი დღეს მდინარაძის ეს ბრალდებაც ძალაში დატოვა და უფრო შორსაც წავიდა. ოცნების პრემიერმა სახელმწიფო დეპარტამენტი ოცნების დამხობის მცდელობაში დაადანაშაულა და საპირისპიროს მტკიცების ტვირთიც დააკისრა. დაუდგინა პირველი ტესტიც. ტრამპმა 4 ოქტომბრის მოვლენები უნდა დაგმოს. თუ სურთ დაამტკიცონ, რომ მათ ინტერესებში არ შედის ქვეყანაში არეულობის მოწყობა, დამხობის პროვოცირება და ამ შემდეგ ეს უნდა დაამტკიცონ ქმედითი ნაბიჯებით და პირველი ქმედითი ნაბიჯი იქნებოდა ხელისუფლების დამხობის მცდელობის დაგმობა მკაფიოდ სახელმწიფო დეპარტამენტის სახელმწიფო დეპარტამენტმა კეთილი უნდა ინებოს და დაამტკიცოს, რომ მოქმედებს არა deep state-ის გავლენით, არამედ მოქმედებს ამერიკელი ხალხის ობიექტური ინტერესების შესაბამისად და ამის ყველაზე მარტივი მტკიცებულება იქნებოდა ხელისუფლების დამხობის მცდელობის დაგმობა. ამ შეტევის ფონზე კი რეჟიმი ისევ ამტკიცებს, რომ შტატებთან ურთიერთობის გადატვირთვა უნდა. თუმცა ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ამ სიტყვებში ახლა არა საქართველოსთვის სასარგებლო ინტერესები, არამედ მხოლოდ ოლიგარქის სურვილი იგულისხმება, რომ ამერიკამ ისეთი მიიღოს, როგორიც არის, ანუ ავტორიტარული მმართველობით და რუსული გავლენებით. რა თქმა უნდა, არანაირი გლობალური ომის პარტიები და რაღაც დაფინანსებები ფარული არ არსებობს. ეს არის გამოგონილი რუსული სტილის პროპაგანდა, რომელიც მიზნად ისახავს ერთი საკუთარი მცირეოდენ შემორჩენილი მომხრეების რადიკალიზაციას და მეორე, ყველა უფრო მნიშვნელოვანი და ჩვენთვის უფრო მძიმე შედეგების მომტანი, ეს გახლავთ საქართველოს როგორც სახელმწიფო რეპუტაციისთვის ძირის გამოთქვა. ოცნების რიტორიკა და პოლიტიკა გამორიცხავს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ან დასავლეთის ნებისმიერ სხვა ქვეყანასთან
ქვეყანასთან ნორმალიზაციას, მაგრამ ვიმეორებ, ეს არ არის მათი პოლიტიკის ჩავარდნა, ეს არის მათი პოლიტიკის მიზანი. ერთადერთი სცენარი, რომელშიც ისინი განიხილავენ დაალაგებას და ნორმალიზაციას, არის ის, თუ ამერიკის შეერთებულ შტატებმა საქართველოს აღიარა როგორც რუსული გავლენის სფერო და აღიარა, რომ აქ არის ერთი მდიდარი ადამიანი, რომელიც ყველაფერს წყვეტს და ემორჩილება პუტინს, რაც ცხადია არ მოხდება. ტრამპის ადმინისტრაციას ამ დრომდე საქართველოში საკუთარი ელჩი არ დაუნიშნავს. საქართველოდან გაგზავნილი ელჩის დაბარება კი ორი ქვეყნის ურთიერთობის ისტორიაში უპრეცედენტო მოვლენაა, რასაც ანალიტიკოსების შეფასებით კიდევ უფრო მკვეთრი ნაბიჯების გადადგმა მოჰყვება. მეგობარი აქტის გათვალისწინებით საქმე შესაძლოა ივანიშვილის და მისი გარემოცვის სანქცირებამდე მივიდეს. ქართული კოშმარის არაღიარების აქტი კი ლეგიტიმაციის მოპოვებაზე რეჟიმის ცდილობას დაასრულებს.